ekmek var da bunu da. Am şesanışla bunu başı vizirde bodi da mik var da irut kuy da fikrim diro ay soplis me odis muşaki gamoy dodi am zootechnikosi gamoy dodi xandakhan mitatsebda медицина подробди рецепты халку медицины старцы да мне да эти чёрлебри адамяди попили кавы ригити адамяди да если кочеми осна ფიქრები წარსულზე იქეძალება, სადაც ოდესღაც ოცნებობდა. ბავშვობის მოგონებები თვალს უსვლელებს და წელიწადში რამდენჯერმე სნოში უხმობს. მშობლიურ მხარეში ფიქრები ირევა და წარსულს მომავალი ერწყმის. არარიგითი ადამიანი თავის სულიერ გრძნობებს მელოდიურად გადმოსცემს, ფიქრებს წარსულსა და მომავალზე. ის, რასაც გრძნობს და განიცდის, ერთ პატარა ოთახში მუსიკად იღვრება. აქ მისი სულის ნაწილი და ღვთის სასწაული ხარობს. ასე უწოდებს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ბუნებას, რომელიც მასში მელოდიას ბადებს. ეს არის ჰიპერექსის ესეთი ერთ-ერთი ვარიანტი. ეს დაიხვეწება, გასწრუნდა ჰარმონია, შეიქმნება მისი. ასეთი უკვე 20-მდე ჰარმონია დაიხვეწა. უმეტესობას ერი მაშინ გალობს, როცა მთელი გულით უფალს წყალობას თხოს. სამცხსომ ხშირად არც კი იცის, რომ სულში ჩამწდომი წმინდაო ღმერთო არა წინაპრების დანატოვარი, არამედ მათი მწყემს თავრის შემოქმედება. ეს ბათუმის საკათედრო ტაძარში მღვდელმსახურად გამწესებული ახალგაზრდა მღვდელ მონაზონი ილიას პირველის სული სიმფონია. ჩვენ კონდო სახლში, საეპარქიო სახლში, ფიზგარმონია და იმაზე შევადგინე და არავინ არ იცოდა ამის შესახებ და მერე სამშვიდობო კონფერენცია იყო პრაღაში, ჩეხოსლოვაკიაში. და უწმიდესი და უმეტარესი ეფრემი ორე წაბწადა იქ და მე ვახვდი თან. ეს კონფერენცია შედგა ერთ-ერთ დიდ დარბაზში, პრაღის დიდ დარბაზში. და სანამ დაიწყებოდა სხდომები, მე დავინახე დიდი ორღანი და მივედი და იქ შევასრულე პირველად წმინდა ორღმერთი. და უწმინდესი და უნეტარესი ეფრემ მეორე უწმად მიხვდა, რომ ეს იყო ქართული გალობა და იყო წმინდა ოღმერთო და დაიწყო გალობა. ესე დაიწყო მისი შესრულება. ეს ჩემშია. ალბათ უველი ადამიანი სერს სიმღერას თუ საგალობელს იმას, რაც დიდი ხანია ჟღერს მის გონებაში, მის სულში. და ეს გამოვლინდება მხოლოდ. ჩინელები ამბობდნენ, რომ მუსიკა აკეთილშობილებს ადამიანს, ადამიანის სულს და აჰყავს ზეცას. წერს გულით და არანოტებით. სულის მუსიკად კლასიკას აღიარებს. ყველაზე მეტად ლუჩანო პავაროტის და მონსერატ კაბალიეს აფასებს. მათხმებს მისთვის სიმშვიდე მოაქვს. არ უყვარს ჯაზი და საესტრადო მუსიკა. ამბობს, რომ ძიმე ჟღერადობა შინაგან სამყაროს ანგრევს. მალი ვარ და ხმალთა ბატონი
მთისკალთა მეფის სადიდებელს უსმენს. წვერვალი კი ნისლს. აქ ბუნება ისეთივე მისტიკურია, როგორც მისი შვილის ცხოვრება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 1933 წლის 4 იანვარს ვლადიკავკაზში დაიბადა. იზრდებოდა რუსულის მასწავლებლის ოჯახში. საფხულს სტეფანწმინდაში ატარებდა. დღეს ნო კავშირია წინაპრებთან. ასეთი გადმოცემა, რომ ამ ხეობაზე ჩამოიარა ბახტან გორგასალმა თავისი დის დასახსნელად, რომელიც მოიტაცეს ოსეთმა და აქ იყო ჩვენი წინა პარის ნო. მას ყავდა შვილი ხუდუშა და ვახტანგ გორგასალი გახდა ნათლია ხუდუშას. მეფის ნათელ მირონი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის გვარის ლეგენდად ქცეული წარსულია. ხუდუშა ურთამოდგმა უძველესია და მოხევეთა შორის განსაკუთრებით პატივცემული. მე-17 საუკუნეში სიმამაცით გამორჩეულმა შიოლა ხუდუშაურმა ჩრდილოეთის საზღვარზე მტერი არ გაახარა. მეფის ერთგული იყო და თავისი ჯარით ციცოცხლის ბოლომდე გვერდში ედგა. სწორედ მისი პირდაპირ შთამომავალი, ანუ შიოლას შვილია კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ასეთი წარმოშობისაა უძმინდესის მეორე გვარი შიოლაშვილი. ამიტომაც ინახავს უძმინდესი და უნეტარესი წინაპრის ხანჯალს ასეთი დიდი მოწიწებით. აი ეს ნიშანია, რომ დედამიწის წრე და ჯვარიზე, რომ მეფის მიერნაც მიცემულია. მეორე მხარეს გელია გამოსახული. როცა მონათლეს, სამი დღის იყო, ჩულს ირაკლი დაარქვეს მეფე ერეკლეს პატივსაცემად. უფლის სიყვარული მშობლებმა ასწავლეს. მამა გიორგი ხუდუშაური დილაუთენია ლოცვად დგებოდა, მაშინ როცა ბავშვებს ჯერ კიდევ ეცინათ, ხოლო საღამოს კი შვილებთან ერთად 99 ფსალმოს კითხულობდა. 99 ფსალმუნი ძალიან ძლიერია ყოველი ხილული და უხილავი მტრების წინააღმდეგ. და ჩვენ აუცილებლად ზეპირად უნდა ქცოდნა და 99 ფსალმუნი. და მერე მამაჩემი კითხულობდა ლოცვებს ზეპირად და მთავრებდა ლოცვებს, გვასხორებდა ნაკურთხ წყალს და ჩვენ მივდივოდით დასაცინებლად და თვითონ აგრძელებდა ლოცვას. და საქართველოს დიდების ხატზე რამდენი წმინდანიც არის, შაბათს მივდიოდით ეკლესიაში და კვირას. ასე რომ დედაჩემი შაბათს უკვე ამზადებდა საჭმელს კვირისათვის. უწმინდესის დედაზე მოხევეები ამბობდნენ პირიდან თაფლის წყალი ამოსდისო. პატრიარქი იხსენებს, როგორ შეიკრიბნენ ერთხელ ბავშვები დედამისის ირგვლივ. ნატალია კობაიძე ყველას მიალერსა, თავად პატარა ირაკლი კი უყურადღებოდ დარჩა. დედასთან მისულა და მოფერება უთხოვია. მან შვილი კალთაში ჩაისვა და უთხრა: შენ ხომ ჩემი ოქრო ხარო. ეს სიტყვები პატრიარქს ისე ღრმად ჩარჩა გულში, რომ დღეს ყველაზე დიდ სითბოს სხვების მიმართ სწორედ ამ ფრაზით გამოხატავს.